Tauspali Sakartvelos საზოგადოებრივ მაუწყებელს ხოვს გამოასწორო შეცდომა საქმეხება 24 სექტემბერს საზოგადოებრივ მაუწყებელზე გასულ სიუჟეტს, სადაც პარტიის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატების არასრული სია იყო გაჟღერებული. Უგავას განცხადების სიუჟეტში საუბარი იყო მხოლოდ პარტიის ლიდერზე, ხოლო დანარჩენ ოლქებში წარდგენილი კანდიდატების საერთოდ არ ყოფილა ნახსენები. Tauspalma Sakartvelom 24 საარჩევნო ოლქში კოალიცია ქართული ოსრების სასარგებლოდ კანდიდატურა მოხსნა. 34 ოლქში კი ბრძოლას განაგრძობს. Majoritarul este candidat.